აი, უზრუნველყოფაზე ახალი სპეცტექნიკა გადაეცა რუსთავის მერიამ. Სპეციალური ტექნიკა მრავალფუნქციური ექსკავატორი შეიძინა. თანხა ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოიყო, რამაც 168.500 ლარი შეადგინა. Ამ დრომდე აი უზრუნველყოფას შესაბამისი ტექნიკა არ ჰქონდა. Მერიაში აცხადებენ, რომ კიდევ რამდენიმე სახის სპეცტექნიკის შეძენას გეგმავენ, რაც ქალაქში საგაზაფხულო სამუშაოების განხორციელების პროცესს გაამარტივებს. უზრუნველყოფის სამსახური რუსთავში რეკრეაციული ზონის მოვლა პატრონობას ახორციელებს. Შევიძინეთ მრავალფუნქციური ექსკავატორ ტვირთავი, რომელიც ქალაქის სხვადასხვა სამსახურებს მოემსახურება, სკვერებს, ეზოებს და ძირითადად უზრუნველყოფის სამსახური ჩაატარებს სხვადასხვა სახის სამუშაოებს ქალაქში ინფრასტრუქტურული კუთხით და ამისთვის ძალიან მოხერხებულია. ექსკავატორი მრავალფუნქციურია, შეუძლია რამოდენიმე ოპერაციის ერთდროულად ჩატარება. ქალაქს დიდი ხანია ამ ტიპის ტექნიკა არ ყოლია და ადგილობრივი ბიუჯეტის დახმარებით ჩვენ შევძელით აღნიშნული ტექნიკის შეძენა.